Մոգեսյալ մեպիտ չէ մու մեգոբրեպո, դուք են իմ գոպեպիտ տարո սարխս եմ, պիսաց արգամուգի ձերի այդ տարո սարխի գամոյի ձերետ, ռոմ արգամուշետ այի եսետի թեմատուրի գաշլեպի, տարո սաջարու գաշլեպի, դա իրդապիրի չարթոյպի, Ավուսով ռամդենի մեն շեգիտխաս, գագաչնիատ թու առա ճանապիքրիս շեստրուլ է բիստվիս պոտենցիալի, ունարի, անու ռավս ռամովս խետրուլ ուբաշին, ադամիան իրու դայի սախաս ռաղացա միզանցխով, իմ դենատ ունդա, ռոմ այիս Ունդա, իրո գորարա, ունդա, սուրվիլի ակուս, մագրամ, այդ պոտենցիալի խունդաքոնեց, էներգիա, ունարեբի, չվեվեբի թունդաց, այդ բևրի ռամ է, մոտի թունախոտ, ռամդենատ թկվենիա այդ ես ճանապիքրի, այդ ես սակմե, ռասած թկվեն գեգմալդ, Հով արիս ադամիան եպոտ ին է բարաղացա, իսեց սակմեց ռումերից առարի միսի, վնախոտաբա շեվ խետոտ, ռա ինպորմացի ավս ոշոծ են տարոս թկեն թույս, տարո գայիշլեպա որ վարիանտատ գայիշլեպա դա վնախոտաբա ռա ինպորմացի ավս թկեն թույս, Իրվելի վարիանտի, դարջիտ վիդեոս բոլոմ դե շելի վեսպ ինպորմացիատ, կեն թվիսիոս վինց եխլա մի ուրեպ դա մինց եխլա միսմինտ, ասեմ, բավ նախոտ, ես եգիտ, արոս գաշլա ճանապիքրիս գան խործի էլ է բազեմ, իրվելի շեգիտ Համդենատ գագաչնիատ տկվեն այս էներգիա, այս ունարեպի, այս պոտենցիա, պոտենցիալի, բավնախոտ ճանապիքրիս ասրուլ էպիստույս, այակ գամոչտապ իրվելի վարիանտիստույս, այյ ասետի ռաղացը չեմ ու կարգոտք են սխորեբաշ Դա իմ դենատ մտքիմն է ուլի իղո այս ծարսոլի, դրում տք են գինդա դրաղաց ախալի դայից խոտ, այլ էլ շիգավտուկ է ամոսոլի այս ռաղացա ծարսոլի, ռոմ էլից տքվեն շել բայտքոս գաղջոպ դատ, դա ուկե մոբեզրեբ ուլից գա� Դասախետ ռաղացա միզնատ, մագրամ, ռամդինատ էխոտքենի էս միզանիմ, էս միզանի արիս այսիտ բևրատուպրում մետի բիտրետ կեն գոնիատ, խոնգես միտ, միզ միղմա արիս ուպրու բևրի ռաղացա, բիտրետ կեն գոնիատ, ամիտոմ, Արարիս ռա տքվենի արարիս, շելի բարաղաց մոչվեն է բիթի շելի բարաղացած արմատ էբայի ոս թիտքոսաղացա մի աղծի էտ ռաղացաս, դա շելի բա խիբլիցի ոս ռոմ այի ռամագարի վարդա, այս մեր գավակ էթե դա ռաղաց Հոմ գայիմարջվա մաս ավից գտեպա, Հոմ գամարջվա մարցխի մոգվեպա, էղ արի պիքրոտրով մետք են աղաց սպեծյալուրատ ես եմ պրոգրամաս գազլև դետտա, ռոյտք են թան գախալիս էպ դետ արգի ինպորմացիտը, թան իկվեր աղացա մա Վինց չկյան ուրած թամաշոց, այս արիս գամարջվուլի, Վինց դրոզ է գադիս թամաշիդան, իս արիս գամարջվուլի, Վինց իցիս սամ արոստահուծ էրելիկ անոնեպին, իս արիս գամարջվուլի,
თქვენ ამ შემთხვევაში არიცით ეს თამაში. Და ამიტომ მე ვალდებული ვარ რომ გითხრათ. Თქვენ ეპოტინებით რაღაცა თქვენ ჩანაფიქს, რომელიც არ არის თქვენი. რომელიც მოგიტანთ სევდას, დეპრესიას, ფიქრს, სტრესს, ხომ გესმით? Და ამიტომ ეს ღირს დაფიქრებათ. Თუ თქვენ გიღირთ, აი ამ ტკივილის ფასად, აი იმ რაღაცის მიღწევა, მაშინ ეს სხვა საქმეა. Ზოგი არის მაგალითად ქალბატონი, რომ დაისახავს მიზნად, რომ აი მაგალითად ის მიყვარს და იმის გარეშე მე არ შემიძლია და ტირის დეპრესიაშია. Მაგრამ აშკარად ის მამაკაცი არ არის ამ ქალბატონის გესმით. Ის სულ სხვა არის, ეს ქალბატონი სულ სხვა არის. Ისე მაგალითისთვის მომყავს. Აქაც ესეთი სიტუაციაა. Თქვენს მიერ დასახული მიზანი არის ძალიან სხვა, თქვენგან ძალიან განსხვავებული. Მაგრამ არის აქ რაღაცა, თითქოს მიღწევის რაღაცა ელემენტები არის, რაც აი მოჩვენებითი წარმატების მომტანია, გესმით? მოჩვენებითი და აი აქ ღავით ძალიან ფრთხილად, ძალიან ფრთხილად. იმიტომ რომ არ მინდა რომ თქვენ ტკივნეულად დაენარცხოთ, გესმით? Თქვენი აღმაფრენა იმდენად ძლიერი იქნება, აი ამ რაღაცა მოჩვენებითი, აი რაღაც გამარჯვებით, იმდენად ძლიერი იქნება, რომ თქვენ უბრალოდ წინ ვეღარ გაიხედავთ და გეგონებათ, რომ ეს ესე უნდა იყოს, რომ ეს ჩემია და მორჩა, ჩემი საქმეა ეს, მე მეკუთვნის, მაგრამ მასე არ არის. Აქ არის ინფორმაცია, ხა ვისაც ენიშნება ეს, და ვინც გაითვალისწინებს, პირდაპირ გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ ფრთხილად იყავით. Რაც თქვენ გონიათ, რომ თქვენია, არ არის ესე. ამიტომ დიდი სიფრთხილით მიუდეგით აი ამ საქმეს. Შეიძლება ჩაფიქრებულ პიროვნებაზე იყოს ეს. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობის დამყარებაზე. Რაც არ არის თქვენი, იმას უნდა გაეშვათ. Მაგრამ ახლა რაც არ უნდა მე გელაპარაკოთ თქვენ საათობით, ხო? Რაც არის დაწერილი ადამიანის ცხოვრებაში, ის მაინც მოხდება. გესმით? Იმიტომ ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი, ეს არის სამყაროს მიერ განსაცდელი და რაც უნდა გაიაროს ადამიანმა, ის განსაცდელი, ხო? Იმას გვერდს ვერ აუვლის. ვერ. მოდით ნახოთ აბა ახლა. Რამდენად თქვენია ეს საქმე? აბა კიდევ ნახოთ, რამდენად თქვენია ეს საქმე. Თქვენ აცნობიერებთ. Თქვენ მიხვალთ იმ დასკვნამდე, რომ მიხვდებით, რომ ძალიან შორს ხართ აი ამ ჩანაფიქრისგან და თქვენ მართლაც რომ ეპოტინებით. აი წალწაღებული ხავსე ეკიდებოდაო, თუ ეჭიდებოდაო რაღაც აი ესეთი. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, რაღაცა ილუზიები არის, რაღაც ესეთი მირაჟის სახით, რაღაც მოჩვენებითი, თითქოს გამარჯვებები. Კომპრომისი, ამოვიდა აქ კომპრომისი. ბედი გწყალობთ, ჩემო კარგო, გზოგავთ ბედი. Ну თქვენ არ ხართ განწირული, აგრეთვე სიყვარულით, შან სიყვარულის ენერგია, გულის ჩაკრა, განვითარებული. აი, პირდაპირ ანგელოზი მიგიწვით. Სხვა მხარეს გეუბნებათ თქვენ, რომ წამოდიო, მაგრამ თქვენ არა. Მაინც ზურგს აქცევთ თქვენს ფარველ ანგელოზს, გესმით რა ხდება? Თქვენს ფარველ ანგელოზს ზურგს აქცევთ და სხვაგან მიდიხართ მაინც. აბა ნახოთ ახლა რამდენად პერსპექტიული, აი დაუშვათ, რამდენად პერსპექტიულია ეს თქვენი ჩანაფიქრი. აი ილუზიებში იმყოფებით თქვენ, ჩემო კარგო, ილუზიებში. ეს არ არის თქვენი საქმე. Არ არის თქვენი საქმე. Თქვენ უბრალოდ რაღაცა წარსულის ტკივილები გამოძრავებთ, რომ გინდათ გამოხვიდეთ აი ამ წარსულის ტკივილებიდან. Რამინაირად, რომ გინდათ კარგი, ბედნიერი მომავალი, ვის არ უნდა ბედნიერი ცხოვრება, კარგი ტკბილი ურთიერთობა, კარგი ერთგული პარტნიორი, ვის არ უნდა. Მაგრამ თქვენ აქ ძალიან ჩაკეტილი ხართ რაღაც აი თქვენს ფანტაზიებში. განთავისუფლდით, უფრო მეტი ბედნიერება გელოდებათ თქვენ, თუ განთავისუფლდით აი ამ ილუზიებისაგან. ცხოვრება
iluzia ar არის, ცხოვრება არის რეალობა, რასაც ხედავთ ეს არის. Და აგრეთვე თუ მივაქცევთ ყურადღება სამყაროს მიერ ნიშნებს, ესეც გვადგება და ესეც ძალიან ჭკვიანურია აი ამ სამყაროს მიერ მინიშნებების გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში. Ეს მინიშნებები იგივე ინტუიციაა, ჩვენი მფარველი ანგელოზი, რას კარნახობს. Თქვენ აქ კარნახობთ თქვენი მფარველი ანგელოზი, მაგრამ ყურს არ უგდებთ? Არა, არ უგდებთ ყურს. Კავთ თქვენ აი ყველას ყავს ჩვენი ანგელოზი მფარველი. Თქვენს გეუნებათ, იქით ნუ მიდიხარ, აქეთ წამოდი, ჩემკენ. Მაგრამ რაც არის მოსახდენი, ის მოხდება, ჩემო კარგო. Აბა ვნახოთ, რაც არის მოსახდენი, ის რომ მოხდება. Რა იქნება ეს მოსახდენი? Აი ნახეთ. Რაც არის მოსახდენი, ის რომ მოხდება. Თქვენი განცდები, თქვენი ემოციები, თქვენი დეპრესია, არ იცით როგორ მოიქცეთ. Აქ მე არ მომწონს ერთი რაღაცა, თქვენი ემოციური განწყობა. Ისიც რა, იცით რა არის ახლა, უხეშად რომ აქ უზრდელურად არ ვიტყვი, რა თქმა უნდა, ახლა ძალიან ბევრი ადამიანი მისმენს. Თუ ადამიანს არ გააჩნია ერთი ადგილი, ხო, რას ეპოტინები? Მაშინ არც უნდა შეეპოტინო იმას, რაც თქვენი არ არის. Ისე უნდა იმოქმედოთ, რომ უკან დასახევი გზა გქონდეთ და უკან იყუროთ, რომ გაიქცეთ. Აი ეს რაღაცა სამოძრაო სივრცე აუცილებლად უნდა დაიტოვოთ. ესევე რომ მიაჭრით და მიდიხართ, ეს არ შეიძლება. უნდა გათვალოთ ყველაფერი. წყალქვეშა დინებები, ყველაფერი უნდა და აგრეთვე საკუთარ თავზედაც უნდა იფიქროთ, რომ უკან დასახევი გზა არ უნდა გადაკეტოთ. ყოველთვის უნდა გქონდეთ უკან დასახევი გზა. Აი აქ ჩანს თქვენი განცდები, აი ამ ესე იგი შედეგი, რა შედეგს მოგიტანთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი. Ძალიან მინდოდა რომ კარგი შედეგი და დადებულიყო, მაგრამ აქ ჩანს, იცით რა ჩანს, რომ აი თქვენი მტკივნეული რაღაცა წარსული, თქვენ მოძრაობაში მოყავხართ, რომ გინდათ რაღაცა ბედნიერება, რომ რაღაცნაირად გაანეიტრალოთ ეს რაღაცა მწარე ტკივილიანი რაღაცა წარსული, რაღაცასთან დაკავშირებული და რა უნდა ქნათ, გინდათ და რო გინდათ ესე არ არის. Აი სწორედ ამ სურვილის დროს უნდა იყოს ადამიანი ჭკვიანად ძალიან, რომ სურვილმა ბევრი შეცდომები არ დაგაშვებინოთ. თავის დაღწევა, აბა ვნახოთ, როგორ დააღწევთ თქვენ თავს აი ამ როიტყვენ ჩიხში, ჩიხიდან როგორ დააღწევთ თავს, აბა ვნახოთ. Მშვენივრად კარგად. Მშვენივრად კარგად ღვთისმადლით, ამას გადალახავთ ყველაფერს. გაჩვენებთ ეხლავე ღვთისმადლი, მოდის. Აი ნახეთ, თქვენი სულიერი სისავსისთვის შეიძლება ითქვას, რომ აი ეს განსაცდელი იყო აუცილებელი, როგორც წამალი, რომ თქვენ რაღაცას მიხვდებით გესმით. Ერთი ტკივილიანი წარსული არ იყო, როგორც ეტყობა თქვენთვის საკმარისი. Აი ეს მეორე უფრო მოგიყვანთ აზრზე. Აი სწორედ აი ეს არის თქვენი სულიერი სისავსისთვის. Და აგრეთვე ღვთის მადლი, მე მგონი ხედავთ აქ, როგორი კმაყოფილი ხართ უკვე, როგორც გამოცდილი, გამდიდრებული აი ამ ძვირფასი ცხოვრებისეული გაკვეთილით. არ შეგეშინდეთ აი ამისი, რაც გითხარით, პირიქით მიიღეთ დიდი სიყვარულით, რასაც თქვენ სამყარო გიგზავნით, ჩემო კარგო, რამდენადაც ჩვენ სამყაროს ვუყვარვართ, ის გვიფრთხილდება და გვასწავლის ჭკუას და გონებას. ციდან არავინ არ ჩამოვა და არ დაგიწყებთ აქ დარიგებას. სამყარო გვიგზავნის ჩვენ განსაცდელებს, გამოცდებს, გაკვეთილებს და ეს გაკვეთილები ჩვენ უნდა ჩავაბაროთ მიწაზე, აი აქ ჩვენს პლანეტაზე. მოდით ახლა აქ შევეკითხები მე, რო აი ასეთ ინფორმაციით არ დაგრუსოთ მე თქვენ და არ დაგძაბოთ. თქვენს მომავალზე შევეკითხები პირველი ვარიანტისთვის, აი ეს ვისაც ენიშნა ახლა ეს სიტუაცია. ვისაც ენიშნა პირველი ვარიანტისთვის. რომ ნახოთ. თქვენი მომავალი. აი სათხალს ერთი წელი ალბათ ნახოთ. ერთი წელი თქვენი მომავალი ნახოთ. ერთი წელი.
აქ ჩანს მე მგონი ხედავთ თქვენ პარტნიორულ ურთიერთობას, რომელიც არც ისეთი ერთგული არ ჩანს, ხო? Არც ისეთი ერთგული. Ესეც აბატონა გამოჩნდა კიდევაც, განსაცდელი, რა თქმა უნდა, ორგულობა, რომელიც გამომჟავდება. Რომელიც გამომჟავდება და იგივე არკანი ამოდის, სწორედ ეს ხართ თქვენ. Წარსულში ჩაკეტილი, წარსულის ტკივილებიდან გამოსული ადამიანი, რომელსაც კიდევ ხელახლა შეხვდება აი ასეთი პიროვნება. Მოკლედ, თქვენ უნდა ისწავლოთ ჩემო კარგო ადამიანის შეცნობა, სხვანაირად არ გამოვა. Აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტიული, რომ თქვენ რაღაცას ისწავლით აი ამ განსაცდელიდან, კი ბატონო, აი ისწავლით და მერე როგორ ისწავლით. Და ვნახოთ თქვენი ბედნიერი მომავლისთვის, თქვენ ბედნიერ მომავალს როგორ ხედავს ოშო ძენტარო. Აი ნახეთ თქვენი ბედნიერი მომავალი. Მე მგონი მე იტყვით რომ ღირდა ის ტკივილი, რასაც თქვენ გადაიტანთ, აი ამ ბედნიერი მომავლისთვის. Ნამდვილად ღირდა. Და აქვე კიდევ გაფრთხილებთ, ყოველი ბედნიერი წუთისთვის მადლიერება წარმოთქვით სამყაროს მიმართ და იყავი ფრთხილად. Იმიტომ რომ ბედნიერი მოვლენები, ბედნიერი მოვლენები, როგორ არის იცით, აი სამყაროში აი ესეა პლუსი და მინუსი, ხო? Ნეგატიური და პოზიტიური ენერგიები. Დაუშვათ ბედნიერი ვართ, ბედნიერი, ბედნიერი, რაღაცა მოდის ბედნიერება და ვიხრებით პლუსისკენ, მეტი პოზიტივისკენ. Და იმდენად ახლოს ვართ ამ პლუსისკენ, რომ მე ეს მინუსი ქაჩავს, გესმით, აი ეს ნეგატივი და რაც უფრო აქეთ ვართ, უფრო აქეთ მოდის მე და აი ამ უკან მინუსისკენ დაბრუნება არ დაგავიწყდეთ, რომ ასეთი რამეც შესაძლებელი. ამიტომ ძალიან ძალიან მოახრთოვანდებით თქვენი წარმატებით, თქვენი სიხარულებით და მიიღეთ ზომიერად გაწონასწორებულად იყავით, გაწონასწორებულად. აი ესე ძალიან ნეიტრალურად მიიღეთ. თითქოს ჩვეულებრივი ამბავია და მორჩა და გათავდა. Და კიდევ მეორე რჩევა. Თქვენს ბედნიერებაზე და თქვენს წარმატებაზე ძალიან ცოტა ილაპარაკეთ თქვენს მეგობრებში და საერთოდ საახლობლოში. Ძალიან ცოტა ილაპარაკეთ. ყოველი ბედნიერება, ყოველი სიკეთე, რომელიც სამყაროდან მოდის, ეს არის მადლი. Და ღვთის მადლს სჭირდება მოფრთხილება და ჩუმად ყოფნა. Ეს არის თქვენი, თქვენი საკუთარი. Და ის არ უნდა გაუზიაროთ სხვებს, გესმით? Აი ამ გაზიარება, გაზიარებაში და ბევრი ლაპარაკის დროს იმდენ მოშურნე ადამიანს გაიჩენთ და შური არის საშინელი ენერგია, საშინელება. ის შურიანი ადამიანი გიგზავნით თქვენ ენერგიებს, გიგზავნით და შეიძლება ეს მადლი, რაც მოდის სამყაროდან თქვენზე, ხო, ეს წარმატება, სიხარული, საერთოდ განეიტრალდეს. Ამიტომ გეშინოდეთ ბევრი ლაპარაკის, როცა ბედნიერება მოვა თქვენთან, წარმატება მოვა თუ რაც, ბევრი ლაპარაკი არ გინდათ. Რაც შეეხება ახლა მეორე ვარიანტს, ნახოთ აბა, მეორე ვარიანტს როგორ ხედავს. ესე იგი, თქვენთვის იშლება ტარო ჩანაფიქრის განხორციელებაზე. ნახოთ აბა, ჩანაფიქრის განხორციელებაზე. Როგორ ხედავთ თქვენ აბა ამ ჩანაფიქრის განხორციელებასთან დაკავშირებით? Როგორ ხედავთ ოშო ძენტარო? Პირველი ვარიანტისგან განსხვავებით, ნახეთ ახლა მეორე ვარიანტი უფრო ყოჩაღია. Აი ჩანს პირდაპირ იღბლიანი ბორბალი. Ენერგია, ყოჩაღი, აი ნახეთ, დიდი ენერგეტიკა ჩანს ძალიან, აი ამასაც არ აქვს დიდი ძვირფასი წარსული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად უნარჩვევები უფრო მეტი აქვს ვიდრე თქვენ. Და აი ნახეთ, აღწევს ეს ადამიანი. ეს ადამიანი აღწევს თავის საწადელს. ჭკვიანი ადამიანი, მაგრამ ვნახოთ ახლა, ვნახოთ როგორ შეინარჩუნებს ამას. მიღწევა კი ძალიან კარგია, მაგრამ შენარჩუნება არანაკლებ მნიშვნელოვანია, ხო ესეა? აბა ვნახოთ ამ წარმატების შენარჩუნება.
am armat evișina ciunebistui saciroa ragațac idevrat tkven argagut. Aba rarises. Rarises rast tkven argagut. Ai raris ce mukargo. Ai raris ce mukargo da. Gambeda oba. Volum de verbeda tragațas. Ეს უკვე აღზრდის ბრალია მე მგონი და თქვენი წარსულის ბრალია რაღაც აი საიდან დალექილი რომ არის ქვეცნობიერად აი რაღაცა პივნეული რაღაც რომ შეიძლება ვიღაცას უგეუნებოდათ რომ შენ არ ვარ გიხარ შენ რას გააკეთებ არა შენგან არაფერი არ გამოვა შეიძლება ვიღაცა სულ ამას გიჩიჩინებდათ და ის სწორედ ახლა ესეთი სიტუაცია რომ თქვენ მართლაც გამოგივიდათ მართლაც აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს, მაგრამ ნახეთ დალექილი ამოტივდება რაღაცა მომენტში. რაღაცა მომენტში ამოტივდება ეს დალექილი, რომ ვიღაცა რო გიყიჟინებდათ და ქვეცნობიერად აი ეს გააქტიურდება, რომ ვიღაცა გეუბნებოდა სულ რომ შენ არაფერი არ შეგიძლია. აბა ნახოთ როგორ დააძლევთ ამას. ეხლა ნახეთ რა ხდება. მიდის ეხლა ორი ენერგიის, ორნაირი ენერგიის დაპირისპირება. ერთი, რომელიც თქვენია, ძალიან ისეთი ძლიერი პოტენცია, ენერგეტიკა და მეორე, რომელიც ქვეცნობიერშია დალექილი და აი ერთმანეთს ეჯიბრება ეს ორი ენერგია. არა მე ვარ ძლიერი და არა მე ვარ ძლიერი. Და შეიძლება იყოს ეს ძალიან ტკივნეულად გადაგაქვდეს. Ძალიან თქვენ გინდათ რომ შეინარჩუნოთ აი ეს თქვენი მიღწეული, მაგრამ თქვენი ქვეცნობიერი გიშლით ხელს, რაც არის დალექილი წლების მანძილზე. აბა ვნახოთ, რომელი გამოიმარჯვებს, ვნახოთ. ვნახოთ. აი აქ თქვენი ენერგეტიკა სადაც ტრიალებს, ხო? აა ჩემო კარგო, დაიცავით ზომიერება, იმიტომ რომ ვინც თამაშიდან დროულად გადის, ზღანაც თქვი, ის არის გამარჯვებული. Kventfis იყავით, ჩუმად იყავით, გაუფრთხილდით ამ წარმატებას, ბევრი არილაპარაკოთ, გესმით, მოშურნე ადამიანები არ გაიჩინოთ. Თქვენი საქმე თქვენ თვითონ იცოდეთ. Და რა შეეხება აი ამას თქვენს ქვეცნობიერს, რომელიც დალექილია, აბა ვნახოთ. თქვენი ქვეცნობიერი ძალიან მყარად არის გამჯდარი თქვენში, ძალიან. Ორივე ამოვიდა ორივე შემთხვევაში ცაში ფრენა. Ნახეთ, ორივე მხარე. ესეც არწივიც, რომელიც ძალიან მაღლა შეიძლება აფრინდეს და მისი მტკივნეული ვარდნა გარდაუვალია. Ეს პირველ შემთხვევაში, როცა თქვენ წარმატებას აღწევთ თქვენი სურვილით და თქვენი ენერგეტიკით. Და რა შეიძლება მეორე, აი სადაც ეს ფრენთ ეს არის ქვეცნობიერში დალექილი, გესმით? Აი ის, რომელზედაც წეღან გეუბნებოდით, გესაუბრებოდით, რომ ვიღაცა გიჩიჩინებდათ, რომ შენ ახლა სუსტი, შენ არაფერი არ გამოგივა. Აი ეს არის აი ამის წინააღმდეგ, ეს და ეს. აა თქვენი ნება რომ იყოთ თავისუფალი. განთავისუფლებული აი ამ ყველაფერი შემოჭილობისაგან. Da, მინდობილი ხართ თქვენ მთლიანად თქვენს ბედზე. Აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს თქვენი აი ეს მინდობილობა, აი ბედზე მინდობა. Ძალიან მტკიცენების ყოფის ადამიანი ხართ. Ძალიან. Სასწაულია თქვენ მაინც ინტენსიურად თქვენ ამ ყველაფერს აცნობიერებთ. Შეიძლება ეხლა ამ ინფორმაციის მერეც, ამ ინფორმაციამ უფრო მეტი სტიმული მოგცეთ. А, рагаца и цин მიდიხართ მეტი ინტენსიურობით, გესმით? Მიიკვლევთ წინ გზას, არაფერი არ გაჩერებთ, არაფერი და ძალიან კარგიც რომ არ გაჩერებთ. Აი ნახეთ თქვენ აღწევთ ამას, ღვთის მადლი გადმოდის თქვენზე და შესანიშნავი ინფორმაცია, შესანიშნავი. Там ყველაფერს რაც თავარია, ისიც ყველაფერს თქვენ ძალიან ბრძნულად, ძალიან კარგად აცნობიერებთ, რაც ხდება, ვინც ხართ. თქვენი საკუთარი მე შესანიშნავად იცით, ვინც ხართ და რა წარსულიც, რაც წარსულიდანაც მოდიხართ. ეხლა რისი შემქმნელიც ხართ და რაც მოქმედებს თქვენზე, აი ეს ყველაფერი ძალიან კარგად გაქვთ გაცნობიერებული.
ai meti raut cu aici ძალიან კარგი ინფორმაცია მოვიდა თქვენი მომავალიც კარგად ჩანს. Ეს იყო მეორე ვარიანტი. Მინდა გაჩვენოთ. Ai ესე გამოიყურება მეორე ვარიანტი მშვენივრად ძალიან კარგად. Ასე რომ შემოკარგებო მოგაწოდეთ ინფორმაცია ვინც შეჭიდებულია რაღაც თავის რაღაცა ჩანაფიქრთან და ორ ვარიანტად გაიშალა ოშოძენ ტარო თქვენთვის რამდენად თქვენია აი ეს ჩანაფიქრი რამდენად მიაღწევთ ამ ჩანაფიქრს და თქვენი მომავალი გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ჩემთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვისაც მოგინდებათ, ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი მონაცემები, ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ვიდეო ჩართვა და პერსონალურად ტაროს გაშლა და თქვენს მიერ წინასწარ მომზადებული კონკრეტული შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო. Თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Და ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Ნებისმიერი მიმართულებით. Ეს იქნება სამსახურის შოვნა, პიროვნებასთან დაახლოვება, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თუ რა ვიცი, აი ყველაფერი, ყველაფერი. სასამართლოს გადაწყვეტილების მიღება, როგორ იქნება ასე თუ ისე და ასე. Მოკლედ, ყველაფერზე გექნება თქვენ პასუხები. Da, ასეთ ნაირად დაგემშვიდობებით, მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა მომავალ შეხვედრამდე.